თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. Თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. Ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. Ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. Ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. Усмине ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. Ჯოკერი, სასაცილოა. Მეცნიერების ვარაუდით დადგინდა, რომ საქართველოში გამოსირებულობის დონე სახიფათოდ მაღალია. Მოსახლეობის 15% შეიძლება ითქვას უკვე გამოსირებულია. ერთი ამდენი კი სამწუხაროდ ამგზას ადგას. ეს გადაცემა ჯოკერია. Მე დათო ლიკლიკაძე, გამარჯობა. Radio ძველი ქალაქის ტალღაზე FM 107.9-ზე დღეს ჩვენ დავცინებთ, უფრო სწორად გაგაცნობთ ერთ-ერთ სუბკულტურულ ჯგუფს კრებითი სახელით გრუზინები. Грузини რუსული სიტყვაა, грузин და ქართულად ნიშნავს ქართველს. ლათინურად არ ვიცი, მაგრამ ალბათ ასე ჟღერს. Грузинус. Грузинები ქართველური ჯგუფის ერთ-ერთი წარმონაქმნია. უკანასკნელი მეცნიერული გამოკვლევების მიხედვით ისინი წარმოადგენენ საქართველოს მოსახლეობის 20%. მათი თვისებები ასახულია შემდეგ ქცევებში. აქვთ რუსული წარმოების პროდუქციისადმი გადამეტებული სიყვარული. Როგორც წესი აქვთ დიდი ღიპი. Აუცილებელია უმაღლესი განათლების დიპლომის და არა განათლების ქონა. Სასურველია ორი ცალის. Უყვართ ჯიღის ცემა. ჯიღის ცემის სპორტულ სახეობაში ზოგი მიათე დანის მფლობელია. Აუცილებელია რიტორიკის დამსახურებული მოღვაწის წოდება მატყუარობასა და ფარისევლობის დისციპლინებში. რუსული ენის ცოდნა თუნდაც დამტვრეული. Არის პრავოსლავენი ქრისტიანი. ერთმორწმუნის პონჩი რასაკვირველია. Ცხოვრობს წარსულით, ტკბება თავისივე მოგონილი მოგონებებით. უკმაყოფილოა აწყოთი და მუდმივად წუწუნებს მომავალზე. ასე მაგალითად, ეჰ, საით მიექანები საქართველო, ან ვახ, ამისათვის იბრძოდა დავით აღმაშენებელი და ასე შემდეგ. Რაც შეეხება წარმოშობის ვარაუდს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი თანამედროვე მეცნიერებისათვის ზუსტად ცნობილი არ არის, თუ რომელი საუკუნიდან მოხდა ამ სახეობის წარმოშობა, დარწმუნებით შეიძლება ითქვას, რომ იგი დაკავშირებულია რუსეთში ჩასულ პირველ ქართველთან, რომელმაც თავი ჰიპერსექსუალური ქცევით, უზარმაზარი სასქესო ასოთი და კრემთან სულიკოს მღერით მოხიბლა ერთ-ერთი რუსი გენერლის მეუღლე. ზოგიერთ სომხურ წყაროებში კითხულობთ, გენერლის კი არა, პოლკოვნიკის იყო, მაგრამ რა თქმა უნდა მართალი არ არის და ისტორიის სპეციალურად გაყალბების მცდელობასთან გვაქვს საქმე. გადაჭრით უნდა ითქვას, რომ გენერლის, რადგანაც ქართული მენტალობისათვის ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. Თან ჩვენ ფაქტებს ხომერ დავამახინჯებთ. Მიღებული მძიმე ფსიქოლოგიური ზემოქმედების გამო მის ორგანიზმში მოხდა შეუქცევადი პერესტროიკა, ანუ გარდაქმნა, რომელიც შემდეგ ნათლად აისახა მომავალ თაობაზე. Პარალელურად აქედანვე იწყება ქართველი ქალების მიერ რუსი ქალების უკიდეგანო სიძულვილი. თუმცა სამართლიანობა მოითხოვს აღინიშნოს ისიც, რომ პირველად ქართველმა ქალებმა რუსი ქალები მე-17 საუკუნეში შეიძულეს, როცა ვახტანგ მეექვსეს 200 ნარჩევი ვაჟკაცი წაყვა რუსეთში და უკან არც ერთი არ დაბრუნებულა. არ დაბრუნებულა ხანძრების სიამოვნების და არა ბრძოლაში დაცემის გამო. დაუბრუნდეთ ისევ გენერლის თემას. ის გენერალი დაახლოებული ყოფილა სახელმწიფო მართველობის წრეებთან, კერძოდ პოლიტბიუროს წევრებთან და სწორედ მათი ზეგავლენით მოხდა ზეწოლა საბჭოთა კავშირის ტრანსპორტის მინისტრზე, რათა ავიარეისი თბილისი-მოსკოვის ბილეთის ფასი ყოფილიყო არა უმეტეს 37 მანეთისა. Ახლა ვისაუბროთ გრუზინების ქცევებზე, რათა იოლად გავარჩიოთ გრუზინი ბიგითი ობივატელისგან. Ის ყოველთვის ამაყობს, თუ როგორ დადიოდა მოსკოვში, როგორ ხიბლავდა ქალთა სქესის წარმომადგენლებს, როგორ ჩაგრავდა და ამცირებდა ადგილობრივ კაცებს, როგორ აპატიჟებინებდა თავს, როგორ ათრობდა ქმრებს და მეორე ოთახში როგორ ცხოვრობდა მათ ცოლებთან, როგორ აკეთებდა დიდ მაყუც და როგორ ხარჯავდა მერე გასტილნიცა რასიაში. ყოველთვის აკეთებს აქცენტს იმაზე, რომ იგი პენისის ერთი მოქნევით სამ რუსის ქალთან ატარებდა ღამეს ერთდროულად. რასაკვირველია, ამასთან ერთად გრუზინის მის მეუღლესთანაც აქვს სექსუალური კავშირი, წელიწადში ერთხელ. დიახ, წელიწადში ერთხელ, რადგან მისი ცოლი ბოზი ხომ არ არის. Грузинის მიმიკა ყოველთვის გამოხატავს ზე სერიოზულობას. Მიზანი ყოველას მიახვედროს, რომ იგი ორი დიპლომის მფლობელია. ნებისმიერ საუბარში მას ესმის ნებისმიერი საკითხი. პროფესიონალურად ერკვევა ყველა მეცნიერულ დარგში. ნამყოფია ირინა ალეგროვას სოლო კონცერტზე. სოციალური ფენის მიხედვით грузинები იყოფიან ორ ჯგუფად: მეცეხეებად და პეროგაყრილ ნაირსახეობად. მათ შორის თვისობრივად დიდი განსხვავება არ არის, თუმცა მსგავსებაც არ არის. ერთი მნიშვნელოვანი განსხვავების აღწერა არ იქნებოდა ურიგო. მეცეხეების ნაირსახეობის რუსული ენის ცოდნა შემოიფარგლება ფრაზებით: ლარისა ივანოვნუ ხაჩუ, ციხან ბალოწე ჩორტი ვოდიაცა, მამოი კლინუს და გენაცვალე. თუმცა ეს ქართულია.
თუ ოდნავ განვითარებულია მეცეხე, მაშინ ამას ემატება ფრაზები: ბლიად, ძევუშკა, კატორიჩას, იძინაამორე ბეზ კუპალნიკა. პეროგაყლილი ნაირსახეობა კი საკმაოდ კარგად ფლობს რუსულს, მაგრამ საუბრობს მკვეთრი აქცენტით. თან იგი კი არ ცდილობს დაეუფლოს სწორ აქცენტს, არამედ პირიქით, სპეციალურად ამახინჯებს, რათა დაამტკიცოს თავისი გრუზინული წარმოშობა. ამით იმგენსაც აგიჟებს და კავშირსაც არ კარგავს თავის ისტორიულ სამშობლოსთან. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათოლი კლიკაძე ვარ. მადლობა ყურადღებისთვის. თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. Tu შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.